Kolegieva მოგესალმებით, კვორუმი არის, შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს დღევანდელი სხდომა. გვაქვს ახალი საკანონმდებლო ინიციატივები, კერძოდ საქართველოს კანონის პროექტი უმაღლესი განათლების კანონში ცვლილების შეტანის თაობაზე. შემდეგი საჯარო სამართლის იურიდიული პირის შესახებ კანონში ცვლილება. პაკეტი გახლავთ ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი წამყვანი განათლების მეცნიერების და ახალგაზრდულ საქმეთა კომიტეტის სავალდებულო დასკვნისთვის. კი ბატონო, იარაღის შესახებ კანონის პაკეტი. აქ წამყვანი თავდაცვის და უსაფრთხოების კომიტეტის სავალდებულო ეკონომიკური პოლიტიკის იურიდიულ საკითხთა და სპორტის კომიტეტი. პოლიციის შესახებ პაკეტი. იურიდიულ საკითხთა კომიტეტის. მადლობა ბატონო თავმჯდომარე, იარაღის შესახებ კანონში დაგეგმილ ცვლილებასთან დაკავშირებით იქნებ მიმსჯელოთ და იურიდიულ საკითხთა კომიტეტი როგორც სავალდებულო განხილველი რომ არ იყოს ჩართული, გამომდინარე იქიდან რომ სრულად ეხება ისეთ საკითხებს, რომელიც თავდაცვის კომიტეტის განსახილველი არის და შესაბამისად ვფიქრობთ, რომ დამატებით საჭიროება იურიდიული კუთხით აღარ იქნება კომიტეტის განხილვის ნაწილში, ამავდროულად, რა თქმა უნდა, კომიტეტს თუ ექნება შესაბამისი შენიშვნები ან მოსაზრებები, დამატებით წამყვან კომიტეტს ისედაც წარუდგენთ. კი ბატონო, ძირითადად იყო ადმინისტრაციული სამართალდაყოლთა კოდექსის გამო იურიდიულ საკითხთა კომიტეტის შეყვანილი. კი ბატონო, ამოვიღოთ იურიდიულ საკითხთა კომიტეტი, თუმცა ყურადღება მიაქციეთ ადმინისტრაციული სამართალდაყოლთა კოდექსს. პოლიციის შესახებ კანონი. იურიდიული წამყვანი საფინანსო საბიუჯეტო და ჯანმრთელობის დაცვის და სოციალური საკითხთა სავალდებულო დასკვნისთვის. ბატონო, ადმინისტრაციული სამართალდაყოლთა კოდექსში ცვლილება. წამყვანი იურიდიულ საკითხთა კომიტეტის სავალდებულო ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტი. ადგილობრივი მოსაკრებების შესახებ პაკეტი. ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი წამყვანი რეგიონული პოლიტიკის და საფინანსო საბიუჯეტო სავალდებულო დასკვნისთვის. ადმინისტრაციული სამართალდაყოლთა კოდექსი. იურიდიულ საკითხთა კომიტეტი წამყვანი სავალდებულო კომიტეტებში ადამიანის უფლებათა დაცვის, გარემოს დაცვის და რეგიონული პოლიტიკის კომიტეტი. შემდეგი ასევე ადმინისტრაციული სამართალდაყოლთა კოდექსი. აქაც წამყვანი იურიდიულ საკითხთა კომიტეტი ადამიანის უფლებათა დაცვის და რეგიონული პოლიტიკის სავალდებულო დასკვნისთვის. შემდეგი კანონის პროექტი კანონთან კონფლიქტში მყოფ არასრულწლოვანთა რეაბილიტაციისა და მხარდაჭერის შესახებ. წამყვანი ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის სავალდებულო განათლების მეცნიერებისა და ახალგაზრდულ საქმეთა და იურიდიულ საკითხთა კომიტეტი. ბატონო, ადმინისტრაციული სახთელისგან გათავისუფლების შესახებ. იურიდიული კომიტეტი წამყვანი ადამიანის უფლებათა დაცვის ეკონომიკური პოლიტიკის და რეგიონული პოლიტიკის კომიტეტების სავალდებულო დასკვნისთვის. შემდეგი პერსონალ მონაცვლეთა დაცვის შესახებ პაკეტი ადამიანის უფლებათა დაცვის და სამოქალაქო ინტეგრაციის კომიტეტის წამყვანი კომიტეტის სტატუსით ეკონომიკური პოლიტიკის იურიდიული საპროცედურო და საფინანსო სავალდებულო დასკვნისთვის. კი ბატონო, ბიზნეს ომბუდსმენის შესახებ. ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტი წამყვანი კომიტეტის სტატუსით. კი ბატონო, საქართველოს ორგანული კანონის პროექტი საქართველოს საარჩევნო კოდექსი. იურიდიულ საკითხთა კომიტეტი წამყვანი ადამიანის უფლებათა დაცვის, დიასპორის, რეგიონული პოლიტიკის საპროცედურო და საფინანსო საბიუჯეტო სავალდებულო დასკვნისთვის. ორგანული კანონის პროექტი საერთო სასამართლოების შესახებ. იურიდიულ საკითხთა კომიტეტს. ბატონო, საგადასახადო კოდექსში ცვლილება. საფინანსო საბიუჯეტო წამყვანი ეკონომიკური პოლიტიკის სავალდებულო დასკვნისთვის აქ დაჩქარებული მოთხოვნა და გთხოვთ იმსჯელოთ დაჩქარებული განხილვა. ყოფთ ხარი დაუჭირო დაჩქარებულ განხილვას, მადლობა. შემდეგი ახალ კანონის პროექტი ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში კონფლიქტის მშვიდობისა მოგვარებისათვის სათანადო პირობების შექმნის შესახებ და ყოფილ სამხრეთ ოსეთის ავტონომიურ ოლქში კონფლიქტის შედეგად დაზარალებული ქონებრივი რესტიტუცია კომპენსაციის შესახებ კანონების ძალადაკარგულად გამოცხადების თავი. იურიდიულ საკითხთა კომიტეტი წამყვანი კომიტეტის სტატუსით. კი ბატონო, რაც შეეხება საორგანიზაციო საკითხებს, პარლამენტის საპროცედურო საკითხთა კომიტეტის დასკვნა საქართველოს პარლამენტის წევრის რუსუდან თევზაძისათვის პარლამენტის წევრის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტის შესახებ. შეგახსენებთ საკუთარი სურვილით მოგმართა პარტია გახარიას საქართველოსთვის წევრმა უფლებამოსილების შეწყვეტისთვის და შესაბამისად იქნება კენჭისყრა მომავალ სასიო კვირას. ასევე კენჭისყრის საკითხი გახლავთ საპროცედურო საკითხთა კომიტეტის უარყოფითი დასკვნა მედიკამენტების დაფინანსების შესახებ პეტიციის მხარდაჭერა და ხელმოწერის ნამდვილობის შესახებ უარყოფითი დასკვნა და ამიტომ არ არის საკმარისი რაოდენობა, გთხოვთ კენჭი უყაროთ
და უარი ვთქვათ განხილვას. შენ და ბოლო საკითხი არის საგარეო ურთიერთობათა კომიტეტის თავმჯდომარის მიერ წარმოდგენილი ანგარიში ვიზიტთან დაკავშირებით. სხვა საკითხები თუ არ არის, შეგვიძლია კომიტეტის განხილვები დავიწყოთ პროექტების, მომავალ კვირას იქნება პლენარული სასიო კვირა, დღევანდელი ბიუროს სხდომა ამით დახურულია.